დაგავებულია ქართული ოცნების 64 წლის აქტივისტი მიშა ბახტაძე ხონში გვიან საღამოს აიღვანეს კოალიციის წევრების განმარტებით. დაკავებამდე მათ რაიონულ სასამართლოსთან საკუთარი სხვა აქტივისტების მხარდამჭერი მანიფესტაცია გამართეს. ამ მანიფესტაციის შემდეგ კი გზაზე პოლიციის კორდონი დახვდათ. სამართალდამცავებმა ბახტაძე პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. ჩვენ მქონდა მსვლელობა მშვიდობიანი დაჭერილების თანადგომისათვის. ჩაულებრივად მივდიოდით, დაგვიჭირეს, დაგვარბიეს, დაიჭირეს აქტივისტი. უბრალოდ მოვდიოდით მშვიდობიანად დროშებით ჩვენი აქტივისტები და მილიციის შენობასთან გადმოგვიხდნენ. იმათი მილიციონერები ჰქონდათ სტელობა, რომ შიგნით შევეყვანეთ, გვეჯიკავებოდნენ, რაღაც ვიყოჩაღეთ და არ გავატანეთ. მაგრამ ერთი ჩვენი აქტივისტი, მოხუცებული კაცი მიშა ბახტაძე, შეიყვანეს და ამ წუთასაც ყავთ იქ დაკავებული.